მიმდინარეობს ხეთვისის ციხის ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა. ციხის ტერიტორიაზე რეაბილიტაცია ჩაუტარდა არსებულ შენობებს, სადაც განთავსდება ადმინისტრაცია, ვიზიტორთა ცენტრი, კაფე, ღია ტერასები. ასევე ციხის ტერიტორიაზე ამოსასვლელი გზა მოეწყო, ბეტონის გზა, საფეხმავლო ბილიკები, მოეწყო პარკინგი, მოსაცდელი, სადაც ადამიანები თავისუფლად შეძლებენ კომფორტულ გარემოში, ამოვიდნენ, დაათვალიერონ ციხე, შეისვენონ კაფეში. რეაბილიტაცია ჩაუტარდა ასევე კარიბჭეს, დანგრეული იყო მთლიანად და აღდგა. ამ ეტაპზე ძირითადი სამუშაოები დასრულებული არის უკვე. ტერიტორიის დასუფთავება მიმდინარეობს, გამწვანება და წრულწრული სამუშაოებია დარჩენილი. თვის ბოლოსთვის დამთავრდება ეს სამუშაოები ყველაფერი.